Ռուսეთი დროს არ კარგავს სანქციები უკვე ამოქმედ და აკრძალულ პროდუქციას დახლებიდან იღებენ. Რუსული ემბარგო დასახო, რომელმაც მოსკოვს სანქციები დაუწესა. Ამაში ფედერაციის მოსახლეობა ტრაგედიას ვერ ხედავს, ევროპა კი დამატებით სანქციებს არ გამორიცხავს. Სანქციების ახალი ტალღისთვის ემზადება ავსტრალია და უკრაინაც. აკრძალულ ხილს, ბოსტნეულს და სხვა იმპორტულ პროდუქტს რუსეთში დახლებიდან უკვე იღებენ. Პროდუქტის საკმაოდ ფართო სპექტრი, რომელიც რუსეთში შეერთებული შტატებიდან, ევროკავშირიდან, კანადიდან და ავსტრალიიდან შედიოდა, უკვე დეფიციტი ხდება. თუმცა ამაში პრობლემას ჯერჯერობით ვერც რეალიზატორები და ვერც მომხმარებელი ხედავს. Трагедия არ მომხდარა და არც მოხდება. პირველ რიგში მომხმარებელზე ვზრუნავთ, მათზე ამას მნიშვნელოვანი გავლენა არ იქნება. Кремლის აზრს იზიარებენ მოსკოველებიც, მიაჩნიათ, რომ რუსეთს პასუხი აუცილებლად უნდა გაეცა. Почему нет? У нас много. Ратомაც არა, ჩვენ საკმაოდ გვაქვს ჩვენივე წარმოების კარგი პროდუქტი. Честно говоря, я ულახტილად გეტყვით, უცხოურს ბევრს არაფერს ყიდულობ. Магалитат рძის პროდუქტები ბელარუსის მომწონს. Скорее ბელარუსის მხარდაჭერას ეძებს პუტინი. Პირველს რუსეთის პრეზიდენტმა ალექსანდრ ლუკაშენკოს დაურეკა და შექმნილი ვითარება აუხსნა. Путинმა იმედი გამოთქვა, რომ ბელარუსი გაგებით მოეკიდება ნაბიჯებს, რომელიც რუსეთის ეკონომიკური უსაფრთხოებისთვის გადაიდგა. თავის მხრივ, ბელარუსის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ საზღვარზე უზრუნველყოფილი იქნება სრული გამჭვირვალობა პარტნიორული ურთიერთობების ფარგლებში. Сопლიო მედია წერს, რომ რუსეთის ემბარგო ევროპას აზარალებს. Financial Times-ის მიმომხილველების აზრით, აკრძალული პროდუქტის მასშტაბი გაცილები დიდი აღმოჩნდა, ვიდრე ელოდნენ. Forbes-ი მიიჩნევს, რომ რუსეთმა სამიზნეში ხილისა და ბოსტნეულის ამოღებით ყველაზე მტკივნეულ ადგილზე დაარტყა. ესპანური El País-ი კი იმ ქვეყნების სიას აკვეყნებს, რომლებსაც რუსული ემბარგო ყველაზე მეტად შეეხებათ. მის პირველ ოთხეულში პოლონეთი, ლიტვა, ჰოლანდია და გერმანია მოხვდნენ. Проблемებს არ უარყოფენ ბერლინში, თუმცა გერმანიის ეკონომიკური კვლევის ცენტრში იმასაც ამბობენ, რომ შეზღუდვა რუსეთს ბუმერანგებით მიუბრუნდება. Რუსეთმა ფეხში გვესროლა, გერმანიიდან რუსეთში გასული პროდუქტის 2% შედის, მაგრამ არსებობს 250,000 ადამიანი, რომლებიც გერმანიაში რუსული კომპანიების ფილიალებში მუშაობენ და ისინი მნიშვნელოვან როლს ასრულებენ რუსეთის ეკონომიკის მუშაობაში. Რუსულ აკრძალვას უკვე გამოეხმაურა ევროკავშირი. The European Union regrets. კომისია შედეგებს სრულად შეაფასებს, რის შემდეგაც ჩვენ უფლებას ვიტოვებთ საპასუხო ზომები გავატაროთ. საპასუხო ზომებს რუსეთის წინააღმდეგ უკვე ამზადებს ავსტრალია და უკრაინა. ოფიციალური კიევის სანქციების სახით რუსული გაზის უკრაინის გავლით ტრანზიტის შეჩერებას განიხილავს.